ძალიან ძნელია ახლა მის მოყოლა. ჩემზე ბედნიერი ქალი არავინ არ არის. რამდენი რამე მაქვს სათქმელი. დღემდე მცხვენია, როცა მახსენდება. ძალიან მცხვენია სიყვარულიც. ამ გადაცემის მერე თუ დამიჩირ. ჯერ ერთი დაღეჭილი პერანგიაცი, არა დაკუჭული. იუსტიციის მინისტრია მაინც რომ იცოდე. აა, ეს არ ვიცოდი. საინტერესო რესპონდენტი. და ბოლოს. ექსკლუზიურად ნანუკა შოუში ელჯეროა. What's your Nana, you were beautiful on TV yesterday. I saw you. ნანუკა შოუ რუსთავი 2-ზე. ოთხშაბათი ჩვენი დღეა.